წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლა მეორე სასწავლო წლისთვის ემზადება სწავლების სრულიად ახალ მეთოდებზე დამყარებული კერძო სასწავლებელი ერთი წლის წინ ბრიტანულმა ცენტრმა დააარსა. ახალი სკოლის დამფუძნებლებმა უპირველეს მიზნად მოსწავლეებისთვის ისეთი განათლების მიცემა დაისახეს, რომელიც საერთაშორისო სტანდარტებს დააკმაყოფილებს. კლასები მცირერიცხოვანი მოსწავლეებითაა დაკომპლექტებული, რაც სასწავლო პროცესის ეფექტურობაზე დადებითად აისახება. მეცადინეობა სკოლაში დილის 9-დან საღამოს 5 საათამდე გრძელდება. ყავს კვალიფიცირებული პედაგოგები, როგორც ქართველი მასწავლებლები, ასევე უცხოეთიდან მოწვეული პედაგოგები. ჩვენ მოსწავლეები სიხარულით და სიყვარულით მოდიან სკოლაში და მათი სწავლება არის არა ძალდატანებითი, არამედ ისინი ხალისიანად ეუფლებიან თავის საგნებს. ბრიტანული ცენტრი, რომელმაც წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლა დააარსა, უკვე მრავალი წელია ამიერკავკასიაში ინგლისური ენის ერთ-ერთ ყველაზე დიდ სკოლას წარმოადგენს. შესაბამისად, წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლის ერთ-ერთი პრიორიტეტიც უცხო ენების გაძლიერებული სწავლებაა. ინგლისური ენა სკოლაში პირველი კლასიდან ისწავლება, მეორე კლასიდან მას რუსული, მეხუთედან კი შერჩევით კიდევ ერთი ევროპული ენა ემატება. ჩვენი სკოლა არ ზოგავს დალისხმევას და თანამშრომლობს სოფლიო საგანმანათლებლო სივრცეში ისეთ წამყვან ორგანიზაციასთან, როგორიც არის ევროპის საერთაშორისო სკოლების საბჭო. სწორედ მათთან თანამშრომლობით ჩვენ მოვახდინეთ ჩვენი სასწავლო პროგრამის მოდიფიცირება და ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოვახდინეთ ისეთი სასწავლო დისციპლინების დანერგვა, რომლის გარეშეც წარმოუდგენელია 21 საუკუნის სწავლება. თავარი, რაც წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლა სხვა საშუალო სკოლებისგან გამოარჩევს, მოსწავლეების მიმართ ინდივიდუალური მიდგომაა. მეთოდი, რომელიც სკოლის დამფუძნებლებმა თავიდანვე აირჩიეს, ევროპული და ქართული საგანმანათლებლო სისტემის ერთგვარი ნაზავია, რომელიც წარმატებით მუშაობს. თანამედროვე და კომფორტულია სკოლის ინფრასტრუქტურაც. ბრიტანული სტილის შენობისთვის სკოლის დამფუძნებლებმა დიღომში ეკოლოგიურად სუფთა ტერიტორია აირჩიეს. მოსწავლეთა განკარგულებაშია საექსპერიმენტო ხელსაწყოებითა და თვალსაჩინოებებით აღჭურვილი საბუნების მეტყოლო ლაბორატორია, მრავალენოვანი ბიბლიოთეკა, საბავშვო თეატრი, კაფეტერია. ყველა მოსწავლეს აქვს ინდივიდუალური კარა და პირადი ნივთები შესანახად. ჩვენთვის პრიორიტეტი იყო თითოეულ მოსწავლესთან ქონოდა ინდივიდუალური მიდგომა. ახლა ეს შეეხება როგორც სასწავლო პროცესს, შეეხება ზოგადად მიდგომებს და შეეხება, ვთქვათ, ისე საკითხში მიდგომას, რასაც ქვია მისი პირადი ნივთების შენახვა, რომ ვთქვათ, არ კონდეს პრობლემა ახალგაზრდას მოიტანოს თავის ნივთები, ის ნივთები, რა თქმა უნდა, რაც დასაშვებია, ჩაგედოს და ქონდეს მისი გასაღები. სკოლაში ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. სპორტის სწავლის პროცესის პარალელურად სკოლის ერთ-ერთი პრიორიტეტია, რომლის ხელშესაწყობადაც მოსწავლეებს სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფზე გათვლილი ორი საცურაო აუზი, სპორტული დარბაზი და მრავალფუნქციური სპორტული მოედანი ემსახურება. სკოლაშივე ფუნქციონირებს ხელოვნების კლუბები. წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლის მისია იყოს სამაგალითო ქართული სკოლა, რომელიც უპირველეს ყოვლისა ეროვნულ ღირებულებებსა და ფასეულობებზე დაფუძნებული, მრავალმხრივი, ინოვაციური და რაც თავი ახალი ათასწლეული შესაბამისი განათლების მიცემით აღზრდის დღევანდელ ბავშვებს მომავლის ლიდერებად. აუცილებელია ახალი ათასწლეულის თაობის ბავშვების ისეთი უნარებით აღჭურვა სკოლის ასაკშივე, როგორიც არის კრიტიკული და ანალიტიკური აზროვნება, შემოქმედებითობა, პრობლემის გადაჭრის უნარები, ურთიერთთანამშრომლობა და ასე შემდეგ. მომავალი სასწავლო წლიდან წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლაში მოსწავლეთა წახალისების სისტემაა მოქმედება. დაწყებითი საფეხურის წარჩინებულ მოსწავლეებს სასწავლო წლის ბოლოს სწავლის წლიური გადასახადის 50% უკან დაუბრუნდებათ. საბაზო და საშუალო საფეხურების წარჩინებული მოსწავლეები კი დიდ ბრიტანეთში წმინდა ნიკოლოზის სახელობის სკოლის პარტნიორ სასწავლებელში ორკვირიან კურსებზე გაემგზავრებიან.